ქენი რეგიონის არ მომადგენლები ყავდა სოფელში პოლონეთის, რომელიც საბჭოთა პერიოდში იყო დაქცეული და მაინც აყვავებული სოფელია. ხო და როდესაც ვკითხეთ, რომ რითი მიაღწიეთ ამას, რომ ეს სოფელი აქიდან აქამდე მოვიდა, რითი მიაღწიეთ, რომ ვარშავო 100 წელი ჩვენი მოვლელი არ იყო, რითი მიაღწიეთ და მოხდეს საშუალებაო და ჩვენ თვითონ გავაკეთეთ ეს ყველა პერიო. პატარა სოფელი, 2000 კაციანი სოფელი. და მეორე სოფლის გამგებელი მოვიდა და ძალიან დაღონებული იყო და რატო ფარმეთში დაღონებული და ისე ვიღაც ინვესტორი მოვიდა 50000 ლოტის ინვესტიციის გაკეთება უნდადაო ჩემს თანხა. შეხვედრაო გადაუდეო ერთი დღე. მეორე სოფლის გამგებელიო ჩამოვარდაო. წაიყვანა ეს კაციო იმავე გამეს მოუწერაო ხელიო და ის ინვესტიცია იქ გაკეთდაო და ჩემი თავისთვის გორმი პარტიებიო. სისტემა აქვს სწორად მოწყობილი. აი საშემოსავლო გადასახადს რო დაუტოვე მუნიციპალიტეტს, თუნდაც ნაწილს და თითოეული დასაქმებული კაცისაგან მუნიციპალიტეტს შემოსავალი რო შემოუვა, მაშინ იქნება მუნიციპალიტეტი დაინტერესებული იმით, რომ სამუშაო ადგილები შეიქმნას. ხალხს კონდეს შემოსავალი. და ხალხს კონდეს შემოსავალი, იმიტომ რომ პირდაპირ აისახება მის შემოსავალზე და მის ხელფასზე სხვადასხვა. და აი ყველაზე დიდი დანაშაული 2008-2009 წელს ჩატარებული რეფორმის რაც მიმაჩნია, მაშინაც ვეწინააღმდეგებოდი ამას, სწორედ ეს იყო. მათ კი ბატონო ეს მართლა სწორი იყო და მართლა კარგი აღარა და ექსკლუზიური კომპეტენციები, დელეგირებული კომპეტენცია, ანუ მოცესრიგდა კომპეტენციების სფერო, მაგრამ სისტემა შეიქმნა თავიდან ბოლომდე დამოკიდებული გახადეს ცენტრალური ხელისუფლების ნებას და მოკლეს ადგილზე ინიციატივა.